არ საბა და არ გილაში და დღეს მეგობრებო მე ვიღებ ძალიან საინტერესო ვიდეოს, რომელსაც ქვია ვქაჩავ მექს 1000 თასამდე. მოკლედ მეგობრებო, შეხედეთ, მე მაქვს უკვე 18 პრესტიჟი, ანუ 18 ბრავლერი 1000 თასამდე მეგობრებო, ეს ბრავლერები არის ბიბი, გრიფი, ედგარი, შელი, კიტი, რიკო, ლილი, გეილი, შემდეგ კიდე სურჯი, ლეონი, კორნელიუსი, სირიუსი, დერილი, ბაზი, ემზი, ფრენკი, მორტისი, სპაიკი და მეგობრებო, შესაძლებელია უკვე ხვალ დამემატოს კოლექციაში ეს ლეგენდარული ბრავლერი, რომელსაც ქვია მეგი. მოკლედ მეგობრებო, დღეს ამ ვიდეოში მე მინდა 900 თასამდე, მე ძალიან მინდა რომ ამ ვიდეოში 900 თასამდე მაინც მივიყვანო ეს მეგი და შესაძლებელია მეგობრებო, შემდეგი ვიდეო ამ არხზე გამოვიდეს უკვე ხვალ. მეორე ნაწილი იმის შესახებ, თუ როგორ ვქაჩავ მეგს 1000 თასამდე და მეგობრებო, ასე გადავიღებ აბსოლუტურად ყველა ბრავლერზე. მოკლედ მეგობრებო და მოდით უკვე დავიწყოთ. მეგი მე სპეციალურად გავაძლიერე მეთერთმეტე წამამდე, იმიტომ რომ უკვე მქონდა ჰაიპერჩარჯები და ასეთი რაღაცეები. სპეციალურად მეგობრებო გავაძლიერე მეთერთმეტე ძალამდე. მთავარია მეგობრებო, ახლა რასაკვირველია. არ წავაგო, იმიტომ მეგობრებო რაღაცის გამო, როდესაც მე ვიღებ ვიდეოს Brawl Stars-ის შესახებ, ძალიან ბევრს ვაგებ და აი, როდესაც მე არ ვიღებ კამერის იქით, ასე ვთქვათ, ძალიან პროფესიონალურად ვთამაშობ. არ ვიცი მეგობრებო, შეიძლება კამერა ასე მოქმედებს ჩემზე ან არ ვიცი რაღაცნაირად. და აქ ოკეი, აქ ვიღაცა არის 100%-იანი. აა შემიშალა, ოკეი. აჰა, პიანინო ბოსიმბი, 8 ბიტ და აჰა, რა გინდა კიდე? კაია? ცუდია? ცუდია? და აქ ასე კაია. ოპა, მინუს ო, მეგობრებო! უკვე მესამე ადგილი. მოდით მეგობრებო, ბარემ ცენტრში შევიდეთ. სად მოდიხარ? წადი. და აქ ვინ იქნება? მთავარია ედგარი არა, მთავარია შელი არა და მთავარია ბული არა. სპაიკ. თან მაგასაც 6 გამარჯობა. ვერა. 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 კაია. კაია. აა, იეს! კაია, მეგობრებო, მოვახვედრე და უკვე პირველი ადგილი. პირველი ადგილი. და მეგობრებო, რასაკვირველია, ახლა ვაგრძელებთ და კიდე მეგობრებო, თასებიც მემატება და ეს რასაკვირველია ძალიან მახარებს. მეგობრებო, მე საერთოდ მინდა ახლა 20,000 თასამდე ავიდე და მერე ასე გავაგრძელებ. პრინციპში ახლა მეგი მერე გამოდის მგონი დაგი მოდის და მერე უკვე აღარ მახსოვს ვინ. მაგრამ მეგის შემდეგ 100%-იანი დაგი მოდის და აი დაგი სოლო შოუდაუნში ასეთ რუკაზე არის ძალიან მაგარი. აი ასეთი რუკა თუ გამოჩნდა ო, რა, რა, 200 თასი, ოი, 200 თასი თქო. აჰა, გასაგებია. აი, რა გინდათ შემგან? მეგობრებო, მოვასწარი, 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 მოვასწარი. დაკ, აჰა, რა გინდა? და კაი, მეგობრებო, უფრო კარგია მოდით ბაზს სუპერი არა ვუსწროთ. ოპა, ცუდია. არა, კარგია პრინციპში თუ ბაზი მოკლა. იმიტომ ბაზი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მკვლელია მეგის. აჰა, გასაგებია. მინუს ერთი მკვლელი. და აქ შემდეგ. არ ვიცი მეგობრებო, არა, ცენტრში ჯერჯერობით არ ო, კარგია. მე აი ამ ყუთსაც ავიღებ და ახლა მეგობრებო უკვე შევალ ცენტრში. მთავარია იქ არ იყოს შელი, ბული, ედგარი. ვსო, მეტი არაფერი და ბიბი. так, так. მჰმ. так, წავიდა, წავიდა, წავიდა. так, კაია, კაია, მეგობრებო, მოვკალი, მოვკალი, ფუ, კაია. так, ეგრევე ავისვათ სუპერი, ავისვათ, მინდა სუპერი. კაია? არა, როგორ ვერ ავისვა? სად არის? სად არის? არა, ხა 100%-იანი ჩემთან მოვა. так, მოდი, ოპა, ოპა. საერთოდ ეგრევე. ტაქს, სადა ხარ? აი, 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 აი. მტკივნეულია, მტკივნეულია, მტკივნეულია. ჯანდაბა ამისი. ვაიმე, ეს ძალიან ცუდია. სირიუსი ძალიან ცუდია. მოით მეგობრებო. არა, ეს მინუს მე რა. ორი ერთზე როგორ შეიძლება? თიმერები! არა, ზოგჯერ მეც თიმებს ვიმარჯვებ, მაგრამ ჯანდაბა ასეთ სერიოზულ სიტუაციაში. ოკეი. 824 თასი მეგობრებო, უკვე კარგია, უკვე კარგია. შესაძლებელია 900 ათასამდე ავიდე ამ ვიდეოს განმავლობაში. და ეს ძალიან კარგია. არ ვიცი, შესაძლებელია მეგობრებო, მერე კადრის იქით კიდე ის 100 000 ავიღო მეგზე და შესაძლებელია ხვალ უკვე გამოვიდეს ახალი ვიდეო, მაგალითად ვქაჩავ უკვე დაქს 1000 თასამდე და ასე შემდეგ. აჰა. და აქ მეგობრებო, მოდით უფრო კარგია დავეხილოთ. წადი აქედან, წადი, ეს ჩემი ყუთებია. წადი, წადი. აი. ეგრევე. ო, კაია! და ლეონი აქ არ არის, ეს ძალიან მახრებს. და აქ გამარჯობა. აჰა. ცუდია, იქ კიტია. ვაი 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 ვაი. მეტიც და კაია, ჰაიპერჩარჯი მაქვს. მამ ჰაიპერჩარჯი. რა? ხო, ახლა არ მოვიდეს. ასეთი ახლა ჩემთან მოვა. და და კაია. კაია, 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 კაია. არა, ჰაიპერჩარჯი ჯერჯერობით არ მჭირდება. так, გამოის ლეონი გაიქცა. ეს ძალიან კარგია. მოდით მეგობრებო, ახლავე. ოიმე, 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 კაია! так, წადი, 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 წადი. და აა მოსარი მეგობრებო, იას, იას, მეგობრებო, ბოლო მომენტში, ბოლო მომენტში, ბოლო მომენტში, ბოლო მომენტში პროფესიონალიზმი საქმეშია. ფუ, დაინახეთ? ო, არა, მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, აქ ლეონიც ცოტა ისე რა თამაშობდა, მაგრამ ფუ, ისა ბევრი, ასე ვთქვათ, დარტყმა ვერ მოვიდა ჩემამდე და მაგიტომ მოვიგე, იმიტომ შეიძლება საერთოდ პროფესიონალი თუ იქნებოდა, 100% უკვე მკვდარი ვიქნებოდი. так. ეგრევე. მეგობრებო, მე არ მინდა ეხლა ვიღაცას დავუმეგობრდე, ასე ვთქვათ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ მეგობრებო, ბევრჯერ იყო ასეთი სიტუაცია, როდესაც მე ვთიმერობდი და მერე ბოლოს მაინც ეს ვისთანაც მე დავმეგობრდი, თვითონვე, ასე ვთქვათ, დანა ზურგში ჩამარტყა, მაგიტომ დიდ ბოიშს გიხდით, მაგრამ როდესაც აჰა, აჰა, და სტოპ. ოკეი. -2, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. -2, ეს არაფერია. так, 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 მოდით მეგობრებო, გავაგრძელოთ. так, გასაგებია, გასაგებია. აქ მეგობრებო, 6 ბრავლერი, როგორც მინიმუმ 6 ბრავლერს შეუძლია აქედან მე მომკლას. მაგრამ მეგობრებო, მეგი არის ლეგენდარული უკაც. რა ხდება იქ მეგობრებო, იქ და ედგარების ბრძოლა. так, 2, კაია. არა მეგობრებო, ცენტრში ჯერჯერობით არ შევა, იმიტომ იქ 100% იქნება ბიბი, ედგარები, ედგარები. აჰა, აფკ-ზე წავიდა, კაია. ო, მეგობრებო, ორი უფასო ყუთი, კარგია. არც არავინ არ მიტანს, არც არავინ არაფერს არ მთხოვს, ეს ძალიან კარგია. აჰა. ნუ, ეს უკვე ნახვამდის მე. так. თქო, თქო, თქო. დაწყნარდი, დაწყნარდი. так, так, так. ოპა, ეს ცუდია. так. არა მეგობრებო, ცენტრში ახლა არ შევა, იმიტომ იქ ბიბი გამანადგურებს ორ დარტყმაში. ნუ ოთხში, იმიტომ მერე უკვე უბრალოდ არა, პრინციპში ოპა! ვინი მალება აქა? აი, ეს რა გონია ახლა, იმის გამო რომ ცოტა ჰეპე აჰა, ვაიმე! ფუ. კაია? წადი. ოპა! ვინ დგას აქა? ვინ დგას აქა? ვიღაცა იდგა ბიბი ბიბი ბიბი. ოპა, გამარჯობა. так, კაია? სადაა? ახლა მოვა ჩემკენ. არა მეგობრებო, აი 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 აი! დაინახეთ? ჩემთან იყო. და კაია, всё. ნახვამდის. ყველას უბრალოდ. ოიო. ვაი, ვაი! ე, ორი! მეგობრებო, იქ კიტი მოდიოდა. და კიტიც მოვკალი, მეგობრებო, ეს epic fail. კიტის epic fail. так. აჰა. გასაგებია, აჰა, გასაგებია. აი, ამაი, ახლა თუ მოვიდა ჩემთან ახლოს მინუს მეგი. აი, აი. так. ოპა, არა, ხო. გასაგებია, გასაგებია, გასაგებია და 845 თასი მეგობრებო, შესაძლებელია 900 თასამდე არ მივიდე, მაგრამ 899-მდე შესაძლებელია მივიდე. ფუ, მეგობრებო, მაგრამ იქ დაინახეთ, რომ კიტს უბრალოდ მეგობრებო უნდოდა და თაგურად მოეგო, ასე ვთქვათ, ანუ თაგურად მოგება, იცით რა არის, აი ესე ბუჩქებში ზიხარ ელოდები სანამ ბრავლერს ცოტა HP აქვს და მიდიხარ და კლავ და იმის გამო რომ მე მაგარი ძალიან კარგი სტარ პაუერი მაქვს, ორი ერთად გავანადგურე. ღირსი იყო მეგობრებო, იმიტომ არა, თაგვობა პრინციპში სულ შემთხვევაში თაგვობას არავინ არ გიკრძალავთ. მე ვთაგვობ, მაგრამ ხო, უფრო კარგია, უფრო კარგად წესებით და კანონებით ითამაშოთ და აჰა. აჰა, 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 აი, მეხუთე ადგილი მეგობრებო. ეს კარგია. შელიმ რა ქნა იქა. ეს გამოის მეგობრებო, თასები მაინც არ ჩამოვაკლდა, მაგრამ ჯანდაბა, მე მჭირდება მეორე და პირველი ადგილები. აი მეგობრებო, მაგალითად აი კორდელიუსით რო ვთამაშობდი, იქ ერთი შვიდჯერ დავიკავე პირველი ადგილი. და აი აქ იმის გამო რომ მეგი, ანუ მეგი ვერ ერევა ისეთ კარგ ბროლერებს, როგორც არის ბული, ედგარი და შელი. ნუ, კაი, ედგარი შეიძლება გამოვრიცხოთ ამ იმეებიდან, ბლოკნოტიდან, ასე ვთქვათ, так, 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 გადი, გადი. არა, ემზის მე საერთოდ აჰა. ოპა, ეს ცუდია, ეს ცუდია, ეს ცუდია, ეს ცუდია. ჭირდება სუპერი, ჭირდება სუპერი. ავაგროვოთ სუპერზე. так, ой, ой. აი. так, так, მოიცა მეგობრებო, უფრო კარგია დავიხილოთ. так, მჰმ, მჰმ, მჰმ. всё, მეგობრებო. так და წავედით. გამაგიჟებს ახლა ეს ემზი. რა მხოლოდ მერვე ადგილი? არა, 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 არა. მაქსიმალურად. ოპა, კაია. მეც მომხვდა, მაგასაც მოხვდა. კაია. ტაქს, კაია. დაუმთავრებელი პატრონები. так, აჰა. და ტაქს, კაი მეგობრებო, მოდით ახლა აქედან წავიდეთ. აქ ნანი. არა, კარლი. რას მოდიხარ? რას მოდიხარ? ახლა მოკლავ. კარლი 100%. ჯანდაბა, всё, მინუს მე. მინუს მე, მეხუთე ადგილი. ეს არ მაწყობს, ეს არ მაწყობს. ფუხ, მეგობრებო, კაი. პრინციპში შესაძლებელია ხვალ გამოვიდეს გაგრძელება, როგორ ვქაჩავ მე 6100-მდე ნაწილი 2, ან შესაძლებელია უკვე დაგი დავიწყო. მოკლედ მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგეზიდოთ დალაიქეთ, მე კი ახლა წავედი. ნახვამდის.